მოგესალმებით მეგობრებო, მე XX ნიკტატიონი ვარ და დღეს მე ვბრუნდები Hello Neighbor-ით. მოკლედ, ვიცი რომ ძალიან ბევრს გაინტერესებთ როგორ უნდა გავხსნათ აქტორი ყველანაირი ფულის გადახდის გარეშე, უფასოდ. ვაჭერთ select acts. ოღონდ აუცილებლად უნდა გვქონდეს გახსნილი დახურული act 1. დიახ, თუ გაინტერესებთ როგორ უნდა დავხუროთ act 1, გადადით ჩემ არხზე და იქ დევს ვიდეო Hello Neighbor-ის ალფა 1-ის გახსნის. კარგი, დავიწყეთ. მოკლედ ვაჭერთ act 1-ს, აქ გამოჩნდება აქ აი აქ OK. შემდეგ actors და OK-ს ვაჭერთ ერთდროულად. აი ასე. გავხსენით. მოკლედ. მე ეხა გამიმართლა და ეხავე გამომივიდა, მაგრამ თქვენ არა მგონი ასე გააკეთოთ. შეიძლება პირველ სლაიდზე არ გამოვიდეს, დაგიწეროს იყიდეო, მეორეზეც არა, ასე. კიდევ ცადეთ, შეიძლება შეგიყვანოთ პირველ ალფაში, არა უშავს, კიდევ ბევრჯერ ცადეთ. ცადეთ და მიხვალთ ამ შედეგამდე და გახსნით Hello Neighbors ალფა 2-ს. იმედია დაგეხმარებათ ეს ვიდეო. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. და ეს ვიდეო თუ ავა 6 ლაიქზე, მოდი 6 ლაიქზე იყოს, მაშინ დავდებ მე კიდევ ერთს, თუ როგორ უნდა გავხსნათ, როგორ უნდა დავხუროთ Hello Neighbors ალფა 2. ძალიან მარტივად გასწავლით, ყველაზე მარტივი ხერხი არის ეს. ნახვამდის. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.